ხო, ისევ გაჩნდა წინააღმდეგობა 69,000-ზე, ანუ და ძალიან დიდი წინააღმდეგობაა, ანუ 70-ზე თუ ავიდა ბიტკოინი, გახდება დიდი ოდენობის, საჭირო გახდება დიდი ოდენობის შორტების დახურვა, ანუ მოკლევადიანი ხელში კონტრაქტები დაიხურება და დიდ ზარალში მიდიან დათვები. ამიტომ არის დიდი წინააღმდეგობა და 69,200-ზე არის ესეთი გააფთრებული ვაჭრობა რა და არც ზემოთ მიდის, არც ქვემოთ. თუმცა ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ გუშინ წინ იყო 64, 65, 66 და 67. ეხლა უკვე არის საუბარი 68,000-დან 69,000-ზე დიაპაზონზე და გაჭრა ვერ ხერხდება 70,000-ზე. რაც უკვე ესეთი ფსიქოლოგიური მომენტი იქნება და შემდგომი გაჭრა უკვე იოლი, ვინაიდან ეს ფსიქოლოგიური მომენტია. დაველოდოთ აბა რა იქნება ერთ საათში. იმდენად დიდია წინააღმდეგობა, რომ შემცირება დაიწყო, ანუ წითელი სანთლები გაჩნდა, რაც იმის მაუწყებელია, რომ RCI-ც შემცირდა ოდნავ 2%, ორი ერთეულით, ეს ნიშნავს, რომ გამყიდველებმა იმარჯვეს და ოდნავ დაწიეს ფასი დაბლა.